აი ეს გალიას ბევრნი უნდა ვიყავ, გასულიყავ. სამნი ვიყავით. მარტო. დაკეტილი რო იყო რა, ღამე იყო, თან ღამის 3 საათი იყო. Союз нерушимый. სალამი ყველას, სალამი გიჯგარაჟელებო. დღეს რაღაც საინტერესო პრობლემითა ვარ ჩამოსული წყალტუბოში, იმიტომ რომ ბიჭებმა რაღაცა ცუდი მესიჯი მომწერეს. დნებს რომ მოიტანებიანო და დაყრიანო თუ რაღაცა, მოკლედ და გული მისკდება და ეხა ჩამოვედი და შევდივარ ეხა გარაჟში და მაინტერესებს რა სიტუაცია გვაქვენ. ბატონ გიგოლოსთან. და იმედი მაქვს რომ ყველაფერი კარგად იქნება, მაგრამ რასაც მე ეხა ვხედავ. ეგ რა ხარ, ბატონო დავით. რა ხდება, მამაო? ეს რა არის, ძმობას გავიცი. არაფერი. რატო გაქვს აქ? ბიჭო, აი ისა, იდგა რა და ფეხი მიმერტყა. ეს რა არის? ჩემი დედამიწა. ამაზე ეს რა არის? ზედა გადავკიდე და მძიმე იყო. ბიჭო, რას გადააქვს? ერთი წუთი ეს რა უქენია, რა უბედურება. ბიჭო, საქმე ვქანდა რა. ჭუბო. ლევან. მოდი აქ. ჭუბო. ეს იცოდი ეს ყველაფერი? რა ის კი მეთრია, ეგ რა უბედურებაა, რა უქენით, ბიჭო, ბაიქს გამართული ქონდა. ნიკოსთან უნდა წაგვეყო, всё, დავამთავრეთ მასე სერია. საქმე გამომიჩნდა რა, უცებ და აი უეჭველი საქმე იყო რა, უნდა გავსულიყავი და რაღაც მერე შეჩემა ბაიკების მეტი რა ყავს? ამითი რო არ გალაყუნებულიყავ. არა, პროსტა კალიასკით უნდა გავსულიყავი. რა ის კალიასკით უნდა ბევრნი ვიყავ, გასულიყავ? სამნი ვიყავით, მარტო. რა და იქ დავაყენე და მერე დაგორდა და მერე სად დაგორდა? ეგ საშევარდა. ის თეთრამღვიმე რო არის და მერე ხევი არის, ხო იცი? თეთრამღვიმეზე. იგაღურჯია, რა საქმე ქონდა? არა ბიჭო, საქმე იყო. ხო და მერე იქ მერე დაკეტილი რო იყო რა, ღამე იყო, თან ღამის 3 საათი იყო. ხო და დაკეტილი იყო და ამან მინდა მანახეთო ბიჭო, გიგაიო პირველად ვარო აქ მოსული. ჩემი გაგიჟებული ხო არა? ჩამიყვანეთო და არ მიმყავდა ბიჭო, რამდენი ხანი უნდა ვაკეთოთ? ეგ ულიმიტოთ უნდა არ ვაკეთოთ მინდა. თუ რა უბედურებაა? არ მინდაო, შენი წაყვანაო, ჩემი ჩავალო და ჩემი და იქ ხები რო, ხო იცი დიდი გადასახადი. რა ჟღანაობ შეჩემა, რა უბედურებაა? რა გადაო, ეს? მართლა თავისი წავიდა. მართლა. ეგ დედას გაგიჟებულია ჩემი დედამიწა. ეხა ამას როგორ მიბრძანებ? ანუ ეს თავიდან უნდა ვაკეთოთ, ეხა ეს გამოუღუნოთ და კი, კი. ეგენი სავიშევოთ. ეს რო გაგიტყდა აქ? ეგი არაფერი, ეგი იცის ამან. ეგ ჩალეწილი რო არის ეხა აქ? ეგი იშოვება. რა ვიცი, ძმაო, რა ვიცი, დავხუროთ მაშინ ე პროექტი ასე თუ უნდა გააფუჭო და ყოველ წუთში სახე გააძო, რა უნდა ვიცი. გავხუროთ. გადავაგდო შეჩემა და დავწვათ პირდაპირ და ჩავხდეთ მდინარეში ამის დედასა. ეგეც კაი იდეა. არა? აუ დებილები ხარ რა. კაი იდეა მომაწოდე. ანუ კარბურატორს გაფშებული. всё. კარბურატორი ყოფილა გატეხი. ჩემი დედა სამი. რუსულ ტექნიკას ჩაქუში უყვარს. აბა ვნახოთ. დაჭირეთ ემლედიეს. საყო ბიჭო. Союз нерушимый. უფალო, უფალო. რაღაც კარგად არიან არჩევი. მეგობრებო, ეს არის გიჟგარაჟი, სადაც ბიჭო, გეხმარებით, ყველაფერს აოცრებას, იმიტომ რომ დღეს ჩვენ გადავხდით მდინარეში დრეპით და ჩვენი სტუდიის და ჩვენი გიჟგარაჟის გმირები, მეგობრებო, ადამიანები, რომლებიც აიკიდებენ ფილტვების ანთებას, პნევმონიას, ქრონიკულ ბრონხიტს, ჩვენი ბანძი, ფეხებზე ვკიდია, იმიტომ რომ ჩვენი ბანძი პროექტისთვის არ მსალია მე გიზაგრები და ძალიან კარგი. ჩვენ ლაქშერული ცხოვრებისთვის ვართ შექმნილი, მაგრამ შემდეგში ვაცით გადავხდებით. იცი რა? გამოგიყენეთ და შენი დნეპრი მივაგდეთ. მეგობრებო, არავითარ შემთხვევაში ალკოჰოლი და მოტოციკლეტი, მით უმეტეს დნეპრი. მე ვფიქრობ, რომ ამოფლი რა. 16 მარტი უნდა იყოს მოტოციკლით წყალში გადახტომის დღე. ოპა, კაია. 16 მარტს 16-ია დღეს? კი. ან აქ ან სხვაგან. თუ თოვლი არ დაგვხვდა და კი. 16 მარტს ვაკეთებთ საერთაშორისო მსოფლიო დღეს. ხო, გაისა 16 მარტს მოტოციკლით წყალში გადახტომის დღეა. დღეს დავნერგეთ ეს დღე. გიჟგარაჟმა დანერგა. ბიჭებმა ვერ. დღევანდელი ჩვენი National Geographic-ის თემაში განვიხილავთ მდინარის ცხოველებს. ერთ-ერთი ცხოველი ჩვენ მოგვხვდა ეხა პირდაპირ სახით და ჩვენ შეგვიძლია რომ ეს ცხოველი ვიხილოთ უშუალოდ ჩვენ გადაცემაში. დააკვირდით როგორ იქცევა ის. გთხოვ, მოატრიალოთ. ეს ცხოველი. ჩარ, იყავით საგერს. ბიჭო, ჩვენ გიჟგარაჟი ვართ, ბრატ, ყარაჟი კი არა, ამოაგდე, მათი არა. ამეშვი რა, მეშარება ჩამოძმა. ეგეთ არ მედი. წამო ძამი დაჯერ, რა პრობლემაა? შენ გეიხარ. ამიყვან რა. საით? აი, ჩამოვალ გუშტიბის გადასახადში. ბაზარი არა. გაცივდა. ნამდვილად. მოყიდე. ეე, რა შო? გადარჩენის გადავისხათ. აა, რა გადავისხათ? სასწრაფოდ. ლუდი გადავისხათ? სადაა გადასასხმელი ლუდი შეჩემ?